2016 წელს საჭარის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტრო 11 პროგრამას და 24 ქვეპროგრამას განახორციელებს. სამინისტროს ბიუჯეტი მიმდინარე წელთან შედარებით 4.8622 ლარით იზრდება. სამინისტრო მომავალ წელს პირველად ღვიძლის ტრანსპლანტაციის ოპერაციებს მაქსიმალური თანხით 10.000 ლარით დააფინანსებს. იზრდება კარდიოქირურგიისა და სახსრების ენდოპროთეზირების პროგრამების ბიუჯეტი. განსაკუთრებულ შემთხვევაში სამედიცინო დახმარების პროგრამას ტრაფიკინგისა და ძალადობის მსხვერპლი ქალები და მარტოხელა მშობლები ემატება. სამინისტრომ მკვეთრად გამოხატული შშმ სტატუსის პირებს ბავშვებს, ასაკით პენსიონერებსა და 0-დან 6 წლამდე ასაკის ბავშვებს საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამით განსაზღვრული თანხის გარდა თანაგადახდის ფარგლებში 10-დან 20%-ამდე ხარჯებს დაუფინანსებს. 2016 წლის ბიუჯეტის განხილვას დღეს მესამე სექტორის წარმომადგენლებთან ერთად აჭარის უმაღლესი საბჭოს ჯანდაცვის კომისიაც ესწრებოდა. დაიმატა ორი ახალი პროგრამა, ეს არის ბავშვების 6 წლამდე ასაკის და ასაკით პენსიონერების სოციალური დაცვის კატეგორიების თანდაფინანსების დაფარვა. ვფიქრობ, რომ ჯანდაცვის სფეროში ცალკე გამოვყოთ ონკოლოგიური მომსახურების პროგრამა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიმართულება გახლავთ, რომელიც არ ფინანსირდება სახელმწიფო პროგრამებით. ღვიძლის გადაღებასთან დაკავშირებით ჩვენ ჩავდევით თანხა 10.000 ლარი. ეს არის თანხა, რომელსაც აფინანსებს საქართველოს ჯანდაცვის სოციალური დაცვის სამინისტრო, ისინი აფინანსებენ რეფერალ დახმარებას 10.000 ლარით, ჩვენს მეხმარებით 10.000 ლარით.